სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2024 წლის იანვარ-ივლისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 12.566 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.6%-ით მეტია. აქედან ექსპორტი 3.522 მილიარდ დოლარს შეადგენს, ხოლო იმპორტი 9.34 მილიარდ დოლარს. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2024 წლის იანვარ-ივლისში 5.502 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 43.8%-ია. ამასთან, სექსტატის ცნობით 2024 წლის იანვარ-ივლისში 10 უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან ექსპორტში 81.3% შეადგინა. უმსხვილესი საექსპორტო სამეული შემდეგნაირად ჩამოყალიბდა: ყირგიზეთი, ყაზახეთი და რუსეთი. 2024 წლის იანვარ-ივლისში 10 უმსხვილესი საიმპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან იმპორტში 68.9% შეადგინა. პირველ სამეულში შედის თურქეთი, რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. 2024 წლის იანვარ-ივლისში საქართველოდან უცხოეთში 3.53 მილიარდი დოლარის ღირებულების საქონლის ექსპორტი განხორციელდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 1.3%-ით ნაკლებია. სექსტატის მიერ დღეს გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად, კლება ძირითადად სპილენძის მადნების ექსპორტის შემცირებას უკავშირდება. 2024 წლის პირველ შვიდთვეში საქართველოდან 36 მილიონი დოლარის ღირებულების მადნები გავიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 344 მილიონი დოლარი, ანუ 91%-ით ნაკლებია. ამ საქონელში არსებული შემცირების მიუხედავად, საქართველოდან სხვა დასახელების პროდუქტების ექსპორტი გაზრდილია და საექსპორტო რეიტინგში პირველ ადგილს კლავს მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი, იკავებს 1.2 მილიარდი დოლარის შემოსავლით. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოს საჰაერო ტრანსპორტით გადაყვანილია 170.100 მგზავრი, ხოლო მგზავრთბრუნვის მოცულობა 491.3 მილიონი მგზავრკილომეტრი შეადგინა. აღნიშნულ პერიოდში გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა 2.6-ჯერ, მგზავრთბრუნვის მოცულობა კი 3.3-ჯერ აღემატება გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოს საჰაერო ტრანსპორტით გადატანილია 46.900 ტონა ტვირთი, ხოლო ტვირთბრუნვის მოცულობამ 12.1 მილიონი ტონა კილომეტრი შეადგინა. აღნიშნულ პერიოდში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით გაიზარდა როგორც გადატანილი ტვირთის, ისე ტვირთბრუნვის მოცულობა. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოს აეროპორტები 1794.000-ზე მეტ მგზავრს მოიმსახურა, რაც 25.3%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. აეროპორტებმა ჯამურა 911.400 მგზავრი მიიღეს, ხოლო აეროპორტებიდან გაიმგზავრა 882.700 მგზავრი. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოს აეროპორტებში ტვირთისა და ფოსტის ნაკადების მოცულობამ 6.6 ტონა შეადგინა, საიდანაც 82% მიღებული ტვირთი და ფოსტა იყო, ხოლო 18% გაგზავნილი. 2024 წლის პირველ ნახევარში საქართველოს რკინიგზის შემოსავალი 316 მილიონ ლარამდე გაიზარდა. კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით შემოსავალი 4%-ით, ანუ 11 მილიონი ლარით მეტია. საქართველოს რკინიგზის შემოსავლები 2024 წლის პირველ ექვსთვეში წყაროების მიხედვით ასე ნაწილდება: სატვირთო გადაზიდვები 173 მილიონი ლარი, ლოგისტიკური სერვისები 66.8 მილიონი ლარი, ტვირთების მომსახურება 41.9 მილიონი ლარი, სამგზავრო გადაყვანებით 16.8 მილიონი, სატვირთო ვაგონების საზღვრის კვეთის მოსაკრებელი 7.9 მილიონი ლარი, ვაგონებისა და სხვა აქტივების გაქირავება 2.5 მილიონი ლარი, სხვა შემოსავალი 6.6 მილიონი ლარი. მნიშვნელოვანია, რომ გაზრდილი ფინანსური ხარჯების გათვალისწინებით მკვეთრად შემცირდა კომპანიის წმინდა მოგება, რამაც 2.2 მილიონი ლარი შეადგინა. შედარებისთვის 2023 წლის პირველ კვარტალში ეს მაჩვენებელი 86.4 მილიონ ლარს შეადგენდა, საიდანაც 43 მილიონი ლარის საკურსო სხვაობით გამოწვეულ მოგებას წარმოადგენდა. 2024 წლის პირველ ნახევარში ლარი გაუფასურდა, რაც საქართველოს რკინიგზის ფინანსურ ანგარიშზე 56 მილიონი ლარის საკურსო ზარალით აისახა. ფინანსური ანგარიშის თანახმად, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში საქართველოს რკინიგზამ მასში დასაქმებული 12.000 ადამიანის ხელფასზე 116 მილიონი ლარის ხელფასი გასცა. ცვეთისა და ამორტიზაციის ხარჯი 31.6 მილიონი ლარი იყო. ელექტროენერგიის, საწვავისა და სხვა სახარჯი მასალის ხარჯი 42 მილიონ ლარს შეადგენდა, სხვა ხარჯები კი 59 მილიონი ლარით განისაზღვრა. გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშის თანახმად, საქართველოს რკინიგზის აქტივები 2.5 მილიარდ ლარს შეადგენს, ვალდებულებები კი 1.64 მილიარდია.
რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობა 2024 წელს დასრულდება. ჯერ კიდევ მარტში აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ თორნიკე რიჟვაძემ განაცხადა, რომ მიზანს გზის ტურისტულ სეზონამდე გახსნა წარმოადგენდა, თუმცა არსებული მდგომარეობით სამშენებლო სამუშაოები გრძელდება და საავტომობილო გზების დეპარტამენტის ოფიციალურ პასუხში არ არის დაკონკრეტებული წლის რომელ მონაკვეთში გაიხსნება ის. ბათუმის შემოვლითი გზის სიგრძე 14 კილომეტრია და ის 20 ხიდისა და 5 გვირაბისგან შედგება. ამ დროისთვის 5-ვე გვირაბი გაჭრილია, ხოლო 20-დან 19 ხიდი უკვე აშენებულია. ახალი შემოვლითი გზა გაივლის სოფლებს მახინჯაურს, განთიადს, კაპრეშუმს, სალიბაურს, ფერიას, მახვილაურსა და ხელვაჩაურს. ხულოში ღორჯემის ხეობაში საცხენოსნო ტურიზმის ინფრასტრუქტურის კერძოდ ღია და პატარა მანეჟის ტრიბუნისა და თავლის დამხმარე შენობისა და ადმინისტრაციული ცენტრის და კომუნალური სისტემების სამშენებლო სამუშაოებში 1.4 მილიონი ლარი დაიხარჯება. ტენდერი ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტომ გამოაცხადა და გამარჯვებული, რომელმაც სამუშაოები 2025 წლის 1 ნოემბრამდე უნდა შეასრულოს, უკვე გამოვლენილია. გამარჯვებული კომპანია 2000 წელს დარეგისტრირებული შეპესე იბერია ჯამბულ თავართქილაძეს ეკუთვნის, რომლის მესაკუთრეც თავად ჯამბულ თავართქილაძეა. კომპანიას 16.6 მილიონი ლარის 22 ტენდერი აქვს მოგებული, ასევე 15 გამარტივებული შესყიდვა, რაშიც 10.4 მილიონი ლარი აქვს მიღებული. კაჯგუფის დამფუძნებელი ირაკლი ჭიღლაძე BMG-სთან საუბრისას აცხადებს, რომ ტურიზმის ინდუსტრია წლის განმავლობაში კარგად განვითარდა, ყველაზე მეტად კი ტურისტების რაოდენობა ჩინეთიდან და ინდოეთიდან გაიზარდა. 2022 წელს სამიზნე აუდიტორია გალფის ქვეყნები იყო და ტურიზმის ადმინისტრაციის მხრიდან რესურსი ამისკენ დაიხარჯა. ამასთან კერძო ბიზნესი ვცდილობდით, რომ სხვადასხვა შეხვედრებსა და გამოფენებში მონაწილეობა მიგვეღო. 2023 წლიდან ინდოეთისა და ჩინეთის ბაზრებზე დავიწყეთ აქცენტირება, რაც მიმდინარე წელს კარგ რიცხვებში აისახა ჩინეთ დიდან და ინდოეთიდან დიდი სისწრაფით იზრდება ტურისტების ნაკადები, რაც ძალიან კარგია, აცხადებს ჭიღლაძე.